ნო პარლამენტის წინიდან რომ უპასუხოს კითხვებს EMC-ს წარმოადგენს. მადლობა გურამ რომ მონაწილეობთ ამ გადაცემაში. სამოქალაქო საზოგადოება როგორ ხედავს პროცესს? დღეს იყო განცხადება რომ არ გამოიყენოთ ძალადობრივად, არ დაშალოთ აქცია. ხელისუფლება მაშინ დაცშალა აქცია, როცა დიპკორპუსს ხდებოდა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. არც თქვენი მოწოდება ისმინა სამოქალაქო სექტორის. როგორ აფასებთ პროცესს? რა განვითარებას ელოდებით? საღამომშვიდობის. ნამდვილად ჩვენი მთავარი მოწოდება იყო ის, რომ ხელისუფლებას უპირობო მშვიდობის ზომები მიეღო და არ გამოიყენებინა ძალამოქალაქეებთან და პრინციპში პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ასპექტის შეფასება ამ შექმნილ მდგომარეობის. დღეს ქვეყანაში არის შექმნილი პოლიტიკური კრიზისი და არის მთლიანად ოპოზიციური სპექტრი გამოსული ქუჩაში, რომელსაც ხარს უჭერს მოსახლეობის დიდი ნაწილი და ეს მოთხოვნები, რასაც აჟღერებენ პარლამენტის წინ, არის აბსოლუტურად სამართლიანი. ლიანი მოსახლეობა ითხოვს შეპირებული მოთხოვნის შესრულებას ხელისუფლებისგან, რაც გამარიობს სამართლიანი და წესიერი არჩევნების ჩატარებას, ხო? როდესაც ესეთ მოთხოვნებს და ესეთ ცხელ პოლიტიკურ ვითარებას ხელისუფლება უპირისპირებს ხოლმე საპოლიციო ძალას და თავის მოქალაქეებს და თუნდაც პოლიტიკურ ოპონენტებს ესაუბრება სპეცრაზმის ენით, ეს არის სერიოზული პრობლემა, ეს არ მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლება სწორად აფასებს ვითარებას და ეს არ მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლება ცდილობს რაიმენაირად შეამციროს ეს დაძაბულობა და ტემპერატურა, რაც ქვეყანაში დღეს არსებობს. რაც შეეხება უშუალოდ დღეს გამითარებულ მოვლენებს, აქ ცალსახა არის, რომ ადგილი ქონდა ზალის დემონსტრირებას. დღეს პარლამენტთან არ იყო შეკრებილი მოსახლეობის და დემონსტრანტების ის რაოდენობა, რომელთან გამკლავებაც ამ მასშტაბების საპოლიციო რესურსს მოითხოვდა და მით უმეტეს დღეს არ იყო შეფასებული და საერთოდ დაზღვეული კონფლიქტების პროვოცირების რისკები და სახელმწიფო ძალიან სერიოზულ რისკზე წავიდა, რომ დღეს მაგალითად რაიმე სერიოზული ინციდენტები არ მომხდარიყო. საბედნიეროდ დღეს გადაურჩით და მძიმე შედეგები ავიცილეთ თავიდან და ჩვენ არ გვაქვს იგივე შედეგები, რაც თუნდაც 21 ივნისის სამწუხარო მოვლენებზე მივიღეთ, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებას მსგავსი ზომების მიღება და მსგავსი ღონისძიებების გატარება ძალიან მშვიდად შეუძლია. ასეთი ვითარება და ასეთი მიდგომები პრობლემის მიმართ. ერთი იყო, როცა პიკეტირება არისო და გაათავისუფლეს შესასვლელები, აიღეს კარვები ქუჩის შუაგულიდან და მეორე იყო მომიტინგეების, ანუ აქციის მონაწილეების იმ ახალ ნაკაც, რომელიც ამის შემდეგ შემოუერთდა ცდილობდა შემოერთებას პარლამენტის შენობასთან. გარკვეული დროის განმავლობაში არც უშვებდნენ, ხედავდით არაერთ ადამიანს, რომელსაც აკავებდნენ იურიდიულად, ეს როგორ ფასდება? ცხადია, თუ კი არ არსებობს რაიმე საფუძველი, სამართლებრივი საფუძველი, რაიმე ინფორმაცია მყარი, რომ დემონსტრანტების თუნდაც პარლამენტთან დაშვება გამოიწვევდა რაიმე საფრთხეს, პოლიციას არ ქონდა ამის უფლება. კარგია, რომ პოლიციამ საბოლოო ჯამში მაინც მოხსნა ეს შეზღუდვები, მაგრამ თუნდაც მანამდე ეს დროებითი შეზღუდვები საჭიროებს განმარტებას და დასაბუთებას, რატომ მოხდა ეს. რაც შეეხება პიკეტირებას, აქაც პრინციპში ძალიან სადავო არის ამ მიზნით აქციის დაშლა, რასაც დღეს ქონდა ადგილი და მეორე მხრივ, თუ კი ხელისუფლების და სახელმწიფოს მიზანი იყო, რომ პარლამენტში მუშაობა აღდგარიყო და არ შეფერხებულიყო პარლამენტის მუშაობა, ამისთვის არ იყო აუცილებელი მთელი პარლამენტის ალყაში მოქცევა პოლიციური ძალების მიმართ. თუნდაც ერთი შესასვლელის გათავისუფლება სავსებით საკმარისი იქნებოდა, რომ ეს დღეს ნახსენები, არაერთგზის ნახსენები ბიუროს წვდომა გამართულიყო და ამ შესასვლელით შესულიყვნენ დეპუტატები. სხვა მხრივ, აღსანიშნავია ითქვას, რომ დემონსტრანტებიც და ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებიც აჟღერებდნენ უპირობო მშვიდობის თაობაზე მოწოდებას. დებებს ისინი მოუწოდებდნენ ერთმანეთსაც და დამსა საზოგადოებასაც, რომ ყოფილიყვნენ მშვიდობიანები, არ გამოიყენებინათ რაიმე ტიპის აგრესია ან ძალადობა და ამ ფონზე მით უმეტეს პრობლემური არის ასეთი მასშტაბის საპოლიციო ძალების გამოყენება. ვისთვის ჭირდებოდა ეს ხელისუფლებას, გურამ, თქვენი აზრით, ასეთი ძალის დემონსტრირება? ეს იყო საჩვენებელი გამოსვლა, ასე ვთქვათ, მათი მხრიდან? მეორე ახსნა შეიძლება ქონდეს ამას, თუმცა რაც ნათელი არის, ნამდვილად ეს არის, ეს იყო ძალის დემონსტრირება ცალსახა და ეს იყო იმის დემონსტრირება, რომ ხელისუფლება არ ხედავს პრობლემას და ხელისუფლება არ აღიარებს იმ კრიზისის არსებობას, რაც დღეს ქვეყანაში არსებობს. და ეს კრიზისი, რაც ჩვენ გვაქვს, ხო, პოლიტიკური კრიზისი, ვერ გადაიჭრება ნამდვილად სპეცნაზით და საპოლიციო ძალების გამოყენებით. ამ კრიზისს ჭირდება მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომა, რომელსაც მათ შორის აჟღერებენ ოპოზიციური ძალები და ჟღერდება როგორც პროპორციულ მოდელზე გადასვლა, ასევე შუალედური მოდელის სახით, გერმანული მოდელის საპროცესო საარჩევნო სისტემის გერმანული მოდელზე მსჯელობა და ამაზე ესე უპირობოდ ხელისუფლების მხრიდან, რომ ეს არ შეესაბამება ჩვენს კონსტიტუციას, მაშინ როცა მთელი პოლიტიკური სპექტრი ექსპერტები თანხმდებიან ამაზე, არის პრინციპში უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და არ არის მიმართული კონსტრუქციულ დიალოგისკენ.
ანუ თქვენ ამბობთ რომ პრინციპში ხელისუფლებამ კანონები დღეს არასწორად წაიკითხა, როცა პიკეტირება ყველგან მოშალა და არასწორად კითხულობს კანონს მაშინ, როცა ამბობთ რომ გერმანული მოდელი შემოღება შეუძლებელი. ანუ ისე კითხულობს კანონს, როგორც აწყობს. ასე გამოდის თქვენი გასკვნა. სამწუხაროდ ასეთი რეალობაა, ეს განსაკუთრებით მიემართება გერმანულ მოდელს, სადაც ძალიან კვალიფიციური კონსტიტუციონალისტები და ამ დარგის ექსპერტები თანხმდებიან იმაზე, რომ გერმანული მოდელი შეიძლება მუშაობდეს ჩვენი კონსტიტუციური წესრიგის პირობებში და ის არ ეწინააღმდეგება არსებულ კონსტიტუციურ ჩარჩოს და ამ ფონზე ჩვენ ხელისუფლებისგან ვისმენთ უბრალოდ არავითარ დასაბუთებას, უბრალოდ უარს, რომ შეუძლებელი ამ მოდელზე მსჯელობაც კი, რაც არის ყოველად მიუღებელი და ყოველგვარი კონსტრუქციული დიალოგის რესურს პრინციპში საფუძველშივე კლავს. დიდი მადლობა გურამ იმისთვის, რომ იღებდით მონაწილეობას პოლიტიკის ფორმულაში. მადლობა. ჩვენ ახლა ბრიუსელთან გავდივართ კავშირზე, თამარ ნუცუბიძესთან, რომელიც ფორმულას სპეციალური